Prinji, lobio, macaroni, țiți bura, șacari, horbali, pkwili, zeti, dar zispunili. Esim tsxra produktis chamunatualia, razets mtauroba pasebis shenarchunebas kpirdeba. Ikidan gamomdinare rom sakartveloshi es produktebi dziritadat importirebulia, mtauroba importiorebs kurtsa shoris khoaobas dauparavs. Qela savaçro kselshi an ghia bazarze sadats mtaurobis am akhali skemis amushaobis shemdeg, importiorebis mier shezenili produktsia gamochndeba, pasi shenarchundeba. Asetia gegma Ceheba detalii, sami șesahep, ce însoplis meu neobisa, ministru Sertarti, departament ishanzvanel suesa opret, romel matkan martarom, taurubat, hra producție, romel taședzena, dolar șihteba, valutis curs dolar tan mimartebit, sam larskai toalisineps, șesabamisa tu importiori, magalitat, zici buras, partias, introșeizen, stroca, erti dolari schirebuleba, sam larze meticneba, schoabast, oret, taurubat, da paraus, eschema urșa batidana mușaudeba, da, ikam de gagzeldeba, sanam coronavirus is efectis ursatis importi. Europze metnakleba dar moixneba. Rogor saministroshi ganmartes, am tsxra produktis subsidiam tarobas maximum 2 milioni lari dauchteba. Ვიცით რომ ამინდის წორდება, ჩვენ გვექნება საშუალება როგორც ის გაწმენდის სამუშაოებით მიმდინარეობს დღეს მთელი დღის განმავლობაში იმისთვის რომ ტვირთი რომელიც არის სახმელეთო გზით შემომავალი საქართველოში ლარსიდან შემოვიდეს და ასევე იმედი მაქვს რომ გამოსწორდება მდგომარეობა შავ ზღვაზეც და ის გემები რომელიც სურსათით არის დატვირთული და ქვეყანაში შემოსულია ჩამოიცლება ისე რომ ფასის ზრდის და დეფიციტის არანაირი საფუძველი ქვეყანაში არ არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მთავრობის რეკომენდაციები გაითვალოს Sinas titolul meu mocalac. Didi madlu. Pentru holdingi, Azersan holdingi, Sahel, Binda, Gamma, Sado, compania Brovlevic, Mușaume, Sakartolo, Šesaris, Agari, Šakris, compania, da, Čoinsa, distribuție, compania, Dafna, Halki, Binda, Davac, Naroro, Arana, Ripanikis, Sapuđoli, Aras, Sebovs, საკმარის მარაგები არსებობს როგორც ჩაქარში ისევე სხვა სურსათის პროდუქტებში. Მართლაც პანიკის შედეგია უბრალოდ იმიტომაც მოხდა ესეთი დიდი შესყიდვები და მოთხოვნაც შესაბამისად გაჩნდა სუპერმარკეტებში რომ ჩვენც დატვირთულად მუშაობთ მერწმუნეთო შაბათკვირაც არისვენებენ ჩვენი კომპანიები და დისტრიბუციას ახორციელებენ. აგარი შაქარი ერთი წელია უკვე სამწუხარო რომ არ მუშაობს რა თქმა უნდა მიზეზები ყველასთვის ცნობილია და განსხვავებული იყო და იცის ყველა რატომაც არის, თუმცა ქარხანა რომ მუშაობდეს დღევანდელ დღეს ქარხანას იმდენი წარმადობა აქვს რომ შესაძლებელი იქნებოდა ქვეყანას თავის მარაგი ქონდეს და მთელი მოხმარება ქვეყნის მასშტაბით აკმაყოფილებული იყოს. რაც შეეხება მომავალ შეკვეთებს, შეკვეთები უზრუნველყოფილია ახალი ესე ვთქვათ პარტია შაქრისაც და სხვა პროდუქტებისაც არის შეკვეთილი და ველოდებით ახლო მომავალში გუშინ წინაც ჰქონდა მიღებული გარკვეულწილი პარტია შაქრის მომავალ კვირაშიც ველოდებით და ასევე გაგრძელდება სხვა იმპორტირებული შაქრის ესე ვთქვათ შემოტანაც. საქართველოში არსებული კერძო კლინიკების ხელმძღვანელები მზადყოფნას გამოთქვამენ საჭიროების შემთხვევაში კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტები საკუთარ კლინიკებში მიიღონ. ამ თემაზე დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე კერძო კლინიკების ხელმძღვანელ პირებს შეხვდნენ. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, თვითიზოლაცია და კონტაქტების მაქსიმალური შეზღუდვა ყველაზე ეფექტური ღონისძიებაა კორონავირუსთან საბრძოლველად. რაც შეეხება კლინიკების ხელმძღვანელებთან შეხვედრას, როგორც პრემიერმა აღნიშნა, პირველ ეტაპზე ერთად დატვირთვას მიიღებენ სახელმწიფო კლინიკები, თუმცა ვინაიდან ქვეყანა გადადის ვირუსის გავრცელების ეტაპზე, შესაძლოა დადგეს დამატებითი საწოლების ფონდის მოძიების აუცილებლობა და კერძო სექტორის მხარდაჭერას დიდი მნიშვნელობა ენიჭება. თავის მხრივ კლინიკებმა საკუთარი მზაობა გამოხატეს. Ჩვენი საწოლფონდი არის 125 საწოლი, რომელიც მოიცავს კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში 26 საწოლს და ასევე დღეის მდგომარეობით ჩვენ გვაქვს 18 სასუნთქი აპარატი. Ასევე ჩვენ ვისაუბრეთ დღევანდელ შეხვედრაზე იმ პრობლემურ საკითხებზე, რომელიც აწუხებს ყველა კლინიკას და ეს ეხება სახარჯი მასალების, განსაკუთრებით აუცილებელი სახარჯი მასალების დეფიციტს ბაზარზე და მივიღეთ
ასე ვთქვათ, მხარდაჭერა ჩვენ მთავრობის მხრიდან, რომ ისინი გააკეთებენ ყველაფერს, რომ მოხდეს შესაბამისი სახარჯი მასალებით აღჭურვა კლინიკების. ჩვენ წინა კვირასაც გავაკეთეთ განცხადება ამასთან დაკავშირებით და მზად ვართ, რომ პირველ ეტაპზე თუ ამის საჭიროება დადგა, კიდევ ერთხელ ვამბობ, დაახლოებით 300-დან 400 საწოლამდე გამოვყოთ ქვეყნის მასშტაბით, რომელიც მოემსახურება უშუალოდ ამ ვირუსით ინფიცირებულ პაციენტებს. LG-ს და LG-ზა კომპანიას გააჩნია 200 საწოლი, აქედან 20 არის აღჭურვილი სრულიად სასუნთქი აპარატებით, გაგვაჩნია 7 ბოქსირებული პალატა და ერთ-ერთი ინფექციური საავადმყოფო, სრულიად იქნება მზად იმისათვის, რომ მიიღოს პაციენტები. Ჩვენ ამ რეჟიმში უკვე მუშაობთ რამოდენიმე ხანია და ჯერჯერობით საბედნიეროდ A6-ი აღებული ანალიზიდან ქუთაისში არ დაფიქსირებულა COVID-19-ის რაიმე შემთხვევა. ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ დღეს BMG-ს კითხვებსაც უპასუხა. ერთ-ერთი კითხვა შეეხებოდა, თუ რამდენი საწოლი აქვს სახელმწიფოს და რამდენი კლინიკებს, ანუ რისი საშუალება გვაქვს ჯამში, თუ ქვეყანაში ინფიცირებულების რიცხვი გაიზარდა. დღესდღეობით 500-ზე მეტი საწოლი უკვე არის მობილიზებული პაციენტების მისაღებად და შემდგომი ეტაპი არის, ჩვენ გვაქვს ეს რამდენიმე ეტაპად დაყოფილი. პირველ ეტაპზე მოხდება გარკვეული რიცხვის ზრდის შემთხვევაში დაანონსება ამის ოფიციალურად მიწოდება ინფორმაციის მეორე ჯგუფის ჰოსპიტალებისთვის, სადაც ჩვენ გვაქვს რეზერვის 700 საწოლი, შემდეგ გვაქვს მესამეული დონისთვის მომზადებული ჰოსპიტალები და მათაც აქვთ რესურსი 700-დან 800 საწოლამდე გამოყენ კორონავირუსის პაციენტების მისაღებად, ხოლო დღეს ამ გაფართოებულ შეხვედრაზე ჩვენ, რა თქმა უნდა, ვამზადებთ უკვე დამატებითად საწოლებს, რომელთა რაოდენობაც იქნება 1000-დან 1500-ამდე. 600-მდე მეწარმე, ვისაც მერიისგან იჯარით აქვს აღებული ფართი, გადასახადისგან გათავისუფლდება. ამის შესახებ დღეს განცხადება თბილისის მერმა კახიკალაძემ გააკეთა. მისი თქმით, ამ მეწარმეებს თბილისის მერია გაათავისუფლებს მარტის, აპრილისა და მაისისთვის იჯარის გადასახადისგან. დღესვე პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა თქვა, რომ მთავრობა მსგავსი ზომების მიღებას ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტს ურჩევს. შეგახსენებთ, თბილისის მერიამ 14 მარტს წარადგინა ინიციატივა, რომლის მიხედვითაც ღია კაფე-ბარები 12 თვის საიჯარო გადასახადისგან თავისუფლდებიან. ეროვნული ვალუტა თითქმის 3 თეთრით გამყარდა. დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი შემდეგია: 1 დოლარი 3 ლარი და 15 თეთრი ღირს, 1 ევროს ღირებულება კი 3 ლარი და 41 თეთრია. ინფორმაციისთვის, ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე დღეს 40 მილიონი დოლარი გაყიდა, სადაც დოლარის კურსმა 3.15 მიასედი შეადგინა. ეს არსებული გაუფასურების ფონზე საქართველოს ეროვნული ბანკის უკვე მეორე სავალუტო ინტერვენციაა. პირველი ინტერვენცია 13 მარტს შედგა, რომელზეც 20 მილიონი დოლარი გაიყიდა. მაშინ როცა სასაქონლო ბირჟები ჩამოშლილია, არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ლარი არის გაუფასურებული. ამის შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ BMG-ს გადაცემა საქმიანი დილის ეთერში სტუმრობისას განაცხადა. გვენეტაძის თქმით, სებისმიერ გადადგმული ნაბიჯები იქნება სიტუაციიდან გამომდინარე. ანიტა რაჭაროშვილი, როდესაც ცარიელ დალბაში გამოდის და მღერის, მაშინ როდესაც საფეხბურთო მატჩები მაყურებლების გარეშე იმართება, ხო? აი ამ სიტუაციაში და როდესაც აქ უკვე ბელეტრისტიკა აღარ იქნება, მაშინ როდესაც სასაქონლო ბირჟები ჩამოშლილი არის და გუშინაც წუხელას ამის მაგალითი იყო, ალბათ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ამ შემთხვევაში ლარი არის გაუფასურებელი, ხო? ეს არის ის, რაც სხვანაირად არ შეიძლება მოხდეს. ზომები იქნება სიტუაციიდან გამომდინარე. იქნება საჭირო გაყიდვა, გავყიდით. თუ ამას ექნება მნიშვნელობა, იქნება სიტყვაზე ვამბობ, რეზერვების შემცირება საჭირო, ვთქვათ, ლარში უცხოვრებაში. დღეს ჩვენი რეზერვები 3 მილიარდს აჭარბებს, ხო ბატონო? კი, დიახ, დიახ. დღეს ძალიან რთულია წინასწარ თქვა, რომ მე გავაკეთებ ამას, მაგრამ რაც შემიძლია ნამდვილად თქვა, რომ გავაკეთებთ იმას, რაც არის, ასე ვთქვათ, აპრობირებული, რაც არის გაანალიზებული და რაც იმ ინფორმაციებზე დაყრდნობით, რაც ჩვენ გვაქვს, გვიკარნახებს, თუ რა უნდა გავაკეთოთ ამ სიტუაციაში. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისთვის საკარანტინო ზონებს ტურიზმის ადმინისტრაციას შექმნის. საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებითა და მთავრობის განკარგულებით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას საკარანტინო ზონების და არეალების შექმნა, მოწყობა და მართვა დაევალა. ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მარიამ ქვრივიშვილის თქმით, მგზავრების აეროპორტიდან სასტუმრომდე ტრანსპორტირების მიზნით
turismis erunul administrațias 84 საათის განმავლობაში მობილიზებული ყავს კომფორტული სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტანდარტების მიხედვით ახორციელებენ მგზავრების გადაყვანას საკარანტინო ზონამდე. მისივე განცხადებით, საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეების საკარანტინო სივრცეებში განთავსება კომპლექსური პროცესია. ადმინისტრაცია ქირაობს ასევე სასტუმროებს, უზრუნველყოფს სასტუმროში განთავსებული მოქალაქეების სამჯერად კვებას. Პირბადეებთან ერთად საქართველოში სადეზინფექციო საშუალებების წარმოებაც დაიწყო. ამის შესახებ პრემიერის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა. მისივე თქმით, ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს იმაზე, რომ ქვეყანაში სწრაფი ტესტების მარაგი შეიქმნას. უკვე დაიწყო ადგილობრივი წარმოება პირბადეების და ასევე სადეზინფექციო საშუალებების, რაც მოგვცემს საშუალებას, რომ პირველ რიგში დავაკმაყოფილოთ ის ადამიანები, ვინც არიან კორონავირუსთან ბრძოლის წინახაზზე, ხოლო შემდეგ სხვა მოქალაქეები, განაცხადა ირაკლი ჩიქოვანმა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და მთავრობის დავალებით ეკონომიკის სამინისტროს ორგანიზებით დაიწყეთ პროგრამა, რომელიც გულისხმობს რამდენიმე სამკერვალოში ადგილობრივი პირბადეების შეკერვას. ამის შესახებ ნათია თურნავამ ფოთში აჭარა ტექსტილის სამკერვალო ფაბრიკაში ვიზიტის დროს ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, პირველ ეტაპზე ეს იქნება დოლბანდიდან დამზადებული პირბადეები, რომელიც პოლიპროპილენის პირბადეებისგან განსხვავებით საყოფაცხოვრებო პირობებში შეიძლება მრავალჯერ გამოვიყენოთ. Ჩვენ საქართველოში სხვადასხვა სამკერვალო ფაბრიკაში ვიწყებთ ადგილობრივი პირბადეების შეკერვას. Პირბადეები დამზადდება სხვადასხვა მასალისგან, რომელიც არის შეთანხმებული ჯანდაცვის ეროვნულ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან და ლუგარის ლაბორატორიაში გაიარა შემოწმება. Თვითონ იდეა 2013 წლიდან გაჩნდა, დაახლოებით სადღაც წელიწადნახევარში უკვე გეგმას შეესხა ხორცი და ფაქტიურად საქართველოში იყო დანადგარები. დაახლოებით 2 წლის თავზე დაიწყო პირველი, ასე ვთქვათ, პროდუქციის გამოშვება, დაიწყეთ ქსელებთან მოლაპარაკება და ბაზარზე უკვე 2 წლის და 2 თვის შემდეგ უკვე დაიწყეთ პირველი გაყიდვები. პირველ ეტაპზე იყო 9 მილიონი, შემიძლია თქვა, ინვესტიცია. წლების განმავლობაში მუდმივად რეინვესტირება ხდებოდა კომპანიაში, მთლიანად ხდებოდა ახალი დანადგარების შეძენა. დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ არაერთი სხვადასხვა მიმართულების პორტფელს სარგებლობთ და მოთხოვნას ვაკმაყოფილებთ ფაქტიურად ყველა მიმართულებით, როგორც ჰორეკას მიმართულებით, ასევე სასალო ქსელის მიმართულებით. ასორტიმენტს რაც შეეხება, მინდა ასორტიმენტთან დაკავშირებით გითხრათ, რომ სხვადასხვა მიმართულების პორტფელი უკვე 2019 წლიდან ფაქტიურად ავითვისეთ. ჰორეკას მიმართულებაში თითქმის ყველა მოთხოვნას ვაკმაყოფილებთ, რაც ქაღალდებს შეეხება. ამასთან ერთად გვაქვს შედარებით ხელმისაწვდომი დაბალფასიან სეგმენტზე გათვლილი, როგორც ხელსახოცები, ასევე სამზარეულო ხელსახოცები და საპირფარეშოს ქაღალდები და მაღალ სეგმენტზე იგივე სამფენიანები, სალფეტკი, ტუალეტის ქაღალდი, სამზარეულო ხელსახოცები. ფაქტიურად ყველა მოთხოვნა, რაც დღეს ბაზარზე არის, როგორც ასე ვთქვათ, შედარებით მაღალხარისხიანის, ასევე შედარებით ორფენიანი, რომელიც ეკონომიური მიმართულება არის, აქაც ძალიან აქტიურად მუშაობთ. წარმადობას რაც შეეხება, დაახლოებით 70 ტონას ვაწარმოებთ თვის განმავლობაში ჩვენ ქაღალდს და დღევანდელი რესურსით, ასე ვთქვათ, და სრული დატვირთვით ფიქრობთ, რომ დაახლოებით 120 ტონას გადავაჭარბებთ, როგორც გვაქვს მოლოდინი. ჩვენ 2 წლის წინ დაახლოებით ვიყავით 20 თანამშრომელი, 2 წლის წინ, დღეს კი 100 თანამშრომელი ყავს დასაქმებული. ჩვენ შევიძინეთ ახალი დანადგარი, რომელსაც 2 კვირის დაახლოებით 3 კვირის შემდეგ ველოდებით საქართველოში. შემიძლია ვთქვა, რომ აღნიშნული დანადგარი შევძლებთ ჩვენ ფაქტიურად დავაკმაყოფილოთ სრულად ის მოთხოვნა, რაც არის საქართველოში იმპორტის გარეშე, რაც ყველაზე მთავარია და რაც მნიშვნელოვანი არის. ჩვენ ყველაზე დიდ აქცენტს და ხაზს უსვამთ, რომ ჩვენ გვინდა ხელმისაწვდომი ფასი ჰქონდეს. შეგვიძლია შევადაროთ, რომ დღევანდელი ჩვენი კონკურენტების ფასებთან შედარებით 25% არის მინიმალური სხვაობა, რაც დღეს გვაქვს. ძირითადი კონკურენტები მაინც არიან დღეს იმპორტირებული პროდუქტები და აქედან გამომდინარე ერთად ქართულმა კომპანიებმა უნდა შევძლოთ და იმპორტირებული ჩავანაცვლოთ. კომპანია საომალოდ გეგმავს სხვადასხვა ხაზების დამატებას კიდევ. ამასთან ერთად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ქიმიური საშუალების მიმართულებაშიც აქტიურად ვართ ჩართულები, როგორც საპირფაროშოს ქაღალდები და სამზარეულო ხელსაღწევი ახალ ხაზების გავაკეთებთ, ასევე ქიმიური საშუალებების წარმოებას გეგმავთ. გვაქვს ნაწილი სამუშაოსი უკვე დაწყებული და ფაქტიურად ერთი თვის შემდეგ ფიქრობთ, რომ საპნის გამოშვებასაც შეძლებს კომპანია. ლორეის ბრენდით იქნება, რა თქმა უნდა, ეს პროდუქციაც წარმოდგენილი.
Կամուկիտխուլ կոմպանի է թա 47%-ը պանդեմիա զեգավլեն արմողղթենի, 41%-ը նեգատի ուրադիմոք մետա, 1%-ը կի դադեպիտա դա իսը խամիշ է սղեպ կլևիտի սա կոնսուլտացիո կոմպանի է իսիտիս միրծ արմոյ Როგორც კვლევა მაჩვენა კომპანიათა 75% ხარჯი არ შეუმცირებია, 88% ნაწილობრივ, 7% კი ხარჯები შეამცირა. პანდემიამ უკვე იქონია ნეგატიური გავლენა კომპანიების ფინანსურ მაჩვენებლებზე, ორგანიზაციების ნახევარზე მეტი 51% აცხადებს, რომ მათი ფინანსური მდგომარეობა მეტნაკლებად და მკვეთრად გაუარესდა. Ამასთან ორგანიზაციების მხოლოდ მესამედმა დაიწყო მუშაობა ხარჯების ნაწილობრივ თუ მკვეთრ შემცირებაზე. ყოველდღიური ბიზნეს პროცესების შეფერხების და ფინანსური შედეგების გაუარესების მიუხედავად კომპანიების მენეჯმენტის შეფასებით ორგანიზაციების შიგნით ჯერჯერობით ამ ეტაპზე შფოთვის დონე საშუალოზე დაბალია, ნათქვა მია ACT-ის კვლევაში. Კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ხელმძღვანელი მობილურ კომპანიებს შეღავათების დაწესებისგან მოუწოდებს. კახა ბექაურის თქმით, მნიშვნელოვანია ამ კრიტიკულ ვითარებაში კომპანიები დაეხმარონ მოსახლეობას და მათ მომსახურებებზე გარკვეული შეღავათები მისცენ. Სწორედ ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე კომისია მოუწოდა კომპანია მაქტიკომს თავად შეაჩეროს 25 ლარიანი უნიმიტო პაკეტის დაანონსებული გაუქმება, რადგან ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე არ არის პაკეტების გაძვირება არ გაძვირებაზე საუბრისა და მსჯელობის დრო. Სრულ შეზღუდვასთან აკრძალვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება არ მიგვიღია, ამის შესახებ პრემიერის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა. Ჩვენ დავინტერესდით, აპირებს თუ არა მთავრობა საზოგადოებრივი ტრანსპორტის სრულად აკრძალვას კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით. მისივე თქმით, ყველაფერი დამოკიდებული იქნება ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებზე და ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე. Საქართველოს ფოსტა მომსახურების მიწოდებას არ წყვეტს და ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე სერვის ცენტრების მომსახურება შემცირებული სამუშაო გრაფიკით გააგრძელებს. Კერძოდ, კვირაში 4 სამუშაო დღე, ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით 9 საათიდან 14 საათამდე იქნება. ამასთანავე კომპანია გზავნილთა ბინაზე ჩაბარებასაც უზრუნველყოფს ადრესატთან უშუალო კონტაქტის გარეშე. ამასთან, როგორც კომპანიაში განმარტავენ, აღნიშნული ცვლილებები განპირობებულია კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით. Გარდა ამისა, ფოსტა მომხმარებლებს უწოდებს საფოსტო სერვისების შეუფერხებლად და უსაფრთხოდ მისაღებად ისარგებლონ რიგის ონლაინ რეზერვაციის სერვისით. Ნესკრა ჰიდრო მუშაობის დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა. Კერძოდ, კომპანია მაკრძალა თანამშრომლების მიულენა რისკ ჯგუფის ქვეყნებში, გაუქმა შეხვედრების სამუშაო გარემოში, მოუწოდა თანამშრომლებს თვითიზოლაციის წესების დასვისკენ და საჯარო თავშეყრის ადგილებში მოძრაობისგან თავის შეკავებისკენ. უზრუნველყო სამუშაო გარემოში სისტემური სადეზინფექციო ღონისძიებების გატარება, აღჭურო ოფისის შესაბამისი სადეზინფექციო საშუალებებით და თანამშრომლებს დამცავი ნიღბები დაურიგა. Საჭიროების შემთხვევაში კომპანია უზრუნველყოფს თანამშრომლების ტრანსპორტირებას იმისთვის, რომ დაიცვას ისინი საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებასთან დაკავშირებული რისკებისგან, აცხადებენ კომპანიაში. Მაქტის უნიმიტო მობილური ინტერნეტის აქციები გრძელდება. მაქტიკომმა მიიღო გადაწყვეტილება 1 სექტემბრამდე გააგრძელოს მომხმარებლისთვის ყველაზე საჭირო და მოთხოვნადი უნიმიტო მობილური ინტერნეტის აქციები. Ამასთან, როგორც კომპანიაში აცხადებენ, მსგავსი აქციები მნიშვნელოვანია განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა დისტანციურ მუშაობასა და სწავლაზე გადადის. Და იმ ფონზე, როცა უსაფრთხოების კუთხით მნიშვნელოვანია თვითიზოლაცია და მეტი დროის სახლში გატარება. Კაიროში რომის საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით, კორონავირუსის პანდემიით გამოწვეულმა ეკონომიკურმა და შრომითმა კრიზისმა შესაძლოა სამუშაო ადგილების ოდენობა 25 მილიონით შეამცირო. ამის შესახებ კაიროში რომის საერთაშორისო ორგანიზაციის ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნული. საერთაშორისო ორგანიზაციის ოპტიმისტური სცენარის მიხედვით, გლობალური უმუშევრობა 5.3 მილიონით გაიზრდება, ხოლო პესიმისტურით 24.7 მილიონით. Კაირო არსებულ ვითარებას 2008-2009 წლების კრიზისაც ადარებს. ცნობისთვის, აღნიშნულ წლებში სამუშაო ადგილები 22 მილიონმა ადამიანმა დაკარგა. Როგორც ორგანიზაცია აღნიშნავს, სამუშაო ადგილების დაკარგვა შემოსავლების შემცირებას ნიშნავს. კვლევის მიხედვით, შემოსავალი 2020 წლის ბოლოსთვის შესაძლოა 860 მილიარდი დოლარიდან 3.4 ტრილიონ დოლარამდე შემცირდეს. Ამ დროისთვის ერთი ბარელი ნედლი ნავთობის ღირებულება 22.77 მილიარდი დოლარია.
ეს 2002 წლის შემდეგ ბარელი ნავთობის მინიმალური ფასია. ნავთობის ფასის ვარდნა გლობალურად ეკონომიკური ზრდის დამუხრუჭების მოლოდინს და საუდის არაბეთსა და რუსეთს შორის მოპოვების დონის შესახებ შეთანხმების მიუღწევლობას უკავშირდება. ჩაშლილი შეთანხმების გამო საუდის არაბეთი 2020 წლის 1 აპრილიდან მის ყოველდღიურ მოპოვებას რეკორდულ მაჩვენებლამდე 13 მილიონ ბარელამდე გაზრდის. ამერიკული საინვესტიციო ბანკის Goldman Sachs-ის შეფასებით ნავთობის ფასი კიდევ უფრო მეტად $20-ამდე შეიძლება შემცირდეს. ბანკი მიუთითებს, რომ კორონავირუსის მიერ გამოწვეული შოკისა და ენერგომატარებლებზე შემცირებული ფასის გათვალისწინებით, ფასის კიდევ უფრო შემცირებაც არ არის გამორიცხული. Coronavirusi germanistvis meore msoplio omis shemdgom qolaze didi gamoqveva germanis kanslerma Angela Merkelma satelevizio mimartvashi aghnishna rom coronavirusi germanistvis bolo periodis qolaze didi gamoqveva da problema germanis kansleri aghnishnavs rom sazgodeba munda gaaketos maksimumi rata ertmaneti ar dainfitsiros da shiamtsiros virusis gavtselebis tempi is atsghadebs rom es ertadert'i gzaa coronavirusis shecherebis radgan am etapze vaktsina miuzdomelia შეგახსენებთ, რომ გერმანიის მთავრობამ დახურვისკენ მოუწოდა ბარებს, რესტორნებს, თეატრებს და სხვა თავშეყრის ადგილებს. გერმანიაში დროებით შეჩერდა სასწავლო პროცესი სკოლებსა და ბაღებში.